შიდა ქართლი ერთ-ერთია საქართველოს რეგიონებს შორის, რომელიც ხანძარ საშიშ ზონადაა მიჩნეული. სოფლის მეურნეობის სამინისტრო მოსახლეობას მოუწოდებს გამოიჩინონ მაქსიმალური ყურადღება, დაიცვან უსაფრთხოების წესები, დაემორჩილონ ტყეში გადაადგილებისა და ქცევის დადგენილ რეგულაციებს. სამინისტროს განმარტებით, სტატისტიკის მიხედვით ტყის ხანძრები ძირითადად ადამიანის დაუდევრობითაა გამოწვეული. ამასთან საგაზაფხულო პერიოდში განსაკუთრებით ხანძარსაშიში რეგიონები შიდა ქართლის გარდა კახეთი და სამცხე-ჯავახეთია. ცნობისთვის, ბოლო პერიოდში საქართველოს სხვადასხვა რეგიონში ტყის ხანძრის რამდენიმე ფაქტი უკვე დაფიქსირდა. ტყისა და ველის ხანძრების თითქმის 80% ხდება ადამიანის დაუდევრობით, განსაკუთრებით ახლა საგაზაფხულო პერიოდი, როდესაც გარდა მაღალი ტემპერატურის აქტიურად ხდება სასოფლო სამეურნეო სავარგულების გაწმენდა, ან სავარგულების გაწმენდა და შემდეგ ნარჩენის უკონტროლო წვა ხშირ შემთხვევაში ხდება ხოლმე ტყის ხანძრების გამომწვევი წყარო, ამიტომ გვინდა რომ კიდევ ერთხელ ვთხოვოთ მოსახლეობას, მიუხედავად იმისა, რომ ზაფხული ჯერ კიდევ არ დამდგარა, რისკი საკმაოდ მაღალია, შემთხვევები უკვე გვაქვს ტყის ხანძრების და მაქსიმალურად ყურადღება გამოიჩინონ, თავი შეიკავონ ღია წესით დაწვისაგან, ნარჩენებისაგან, განსაკუთრებით ტყის მიმდებარე ტერიტორიაზე.